აგროდიზელით ხელშეწყობის პროგრამა კახეთის რეგიონში შეუფერხებლად მიმდინარეობს. ფერმერებს ფასდაკლების ბარათების მიღება ახლა უკვე დისტანციურად ვებგვერდის საშუალებით შეუძლიათ. ბარათების მიღება ასევე შესაძლებელია სოფლის განვითარების სააგენტოს რეგიონულ სამსახურებში. წარმატებით მიმდინარეობს შეღავათიანი აგროდიზელის პროგრამა. ბენეფიციარებს შეუძლიათ სახლიდან გაუსვლელად პორტალის my.mepa.gov.ge საშუალებით ჩამოტვირთონ კუთვნილი ფასდაკლების ბარათები და ისარგებლონ დიზელზე ფასდაკლები. ეხლა იწყება ის ძირითადი სამუშაოები და ეს ფასხვაობა ძალიან მნიშვნელოვნად ხელშეუწყობს ყველა ფერმერს, რომ რაც შეიძლება უფრო ხარისხიანად და მეტი საქმე გააკეთოს.